22 იანვარს პოლონეთში ილონ მასკმა ოსვენციმის ყოფილი ნაცისტური საკონცენტრაციო ბანაკის ტერიტორია მოინახულა. იმავე დღეს ბიზნესმენს დაგეგმილი ჰქონდა შეხვედრები ევროპის ებრაელთა ასოციაციის მიერ ორგანიზებულ ანტისემიტიზმის კონფერენციაზე, სადაც ის სიტყვით გამოვიდა. ილონ მასკი ოსვენციმს Daily Wire-ის პოდკასტის წამყვან ბენ შაპიროსთან ერთად ეწვია. მილიარდერი გასულ წელს შეეჯახა ანტიცილისწამებლური ლიგის მხრიდან ბრალდებებს. ეს არის ცნობილი ებრაული სამოქალაქო ორგანიზაცია, რომელიც სხვადასხვა პლატფორმებზე ანტისემიტური გზავნილებისგან ადამიანების დაცვას ცდილობს. მათ შორის ისეთ პლატფორმაზე, როგორიც არის Twitter-ი, რომელსაც ამჟამად X-ი ეწოდება. ილონ მასკმა გასული წლის ნოემბერში დაიმსახურა დიდი კრიტიკა, როდესაც პლატფორმაზე ერთ-ერთმა მომხმარებელმა დაწერა, რომ ებრაელები ცდილობენ თეთრკანიანი ადამიანების მიმართ სიძულვილის გაღვივებას. ილონ მასკმა კი ამ მომხმარებელს უპასუხა, რომ ის აბსოლუტურ სიმართლეს ამბობდა. მოგვიანებით პლატფორმა X-ის მფლობელმა ბოდიში მოიხადა და თავისივე დაწერილ პოსტს ყველაზე დიდი სისულელე უწოდა. მომხდარის შემდეგ რამდენიმე მსხვილმა ბრენდმა უარი განაცხადა განეთავსებინა რეკლამა პლატფორმაზე. უფლებადამცველთა ორგანიზაცია Media Matters-მა ჩაატარა კვლევა, რომელშიც მათი მტკიცებით დადასტურდა, რომ ცნობილი კომპანიების რეკლამები ნაცისტური მასალების გვერდით ჩდება ყოფილ Twitter-ზე. X-მა ორგანიზაცია Media Matters სასამართლოში უჩივლა. სოციალური ქსელი აცხადებს, რომ წარმოდგენილი კვლევა სიმართლეს არ შეესაბამება და ორგანიზაციის მთავარი მიზანი პლატფორმიდან რეკლამის დამკვეთების განდევნა იყო.